ლეიბორისტები წინასაარჩევნო კამპანიის ნაწილს უწოდებენ ხელისუფლების ახალ ინიციატივას, რომელიც ელექტროენერგიის, ქვითარზე, დასუფთავების, გადასახადის, ჩამოცილებას გულისხმობს. კახა, ძაგანია განმარტავს, რომ მმართველი, გუნდი, დენზე, მიბმული, დასუფთავების, გადასახადის, ჩანაცვლებას, საცხოვრებელ, ფართით ცდილობს, რაც კომუნალურ გადასახადს კიდევ უფრო გაზრდის. ლეიბორისტები ხელისუფლებისგან მოითხოვენ დასუფთავების, გადასახადის, ელექტროენერგიას უპირობოდ მოხსნას წინააღმდეგ შემთხვევაში მოსახლეობას მოუწოდებენ არჩევნების დღეს საარჩევნო ყუთებში ბიულეტენების ნაცვლად ფიქრები ჩაყარონ. კატეგორიულად მოვითხოვთ დენზე მიბმული ნაგვის ბინძური გადასახადი არჩევნებამდე უპირობოდ გააუქმონ. წინააღმდეგ შემთხვევაში ამომრჩევლებს მოუწოდებთ ნაგვის ქვითრებით გაავსონ საარჩევნო ურნა.